ოქტუართაუსის სამშენებლო სამუშაოები აქტიურ ფაზაში გრძელდება და პროექტი სტაბილურად მიიწევს წინ დაგეგმილი გრაფიკის შესაბამისად. B-ბლოკში მიმდინარეობს 23 სართულის ფილის დასხვის მოსამზადებელი სამუშაოები. პარალელურად სართულები აქტიურად ხორციელდება შიდა კედლების ამოყვანა, რაც შენობის შიდა სივრცეების ფორმირებას და საბოლოო კონფიგურაციას ეტაპობრივად აძლევს დასრულებულ სახეს. A-ბლოკის პირველ ნაწილში უკვე განხორციელდა კომერციული ფართების ფილის დასხმა, რაც აღნიშნულ ზონას ფუნქციური განვითარებისთვის მნიშვნელოვან ეტაპზე აყენებს. ხოლო A-ბლოკის მეორე ნაწილში დასრულდა პარკინგის ნულოვანი ფილის მოწყობა, რაც ინფრასტრუქტურული თვალსაზრისით პროექტის ერთ-ერთი მნიშვნელოვანი ეტაპია. ოქტუართაუსი აგრძელებს მშენებლობას თანამედროვე სტანდარტების შესაბამისად და ყოველდღიურად უფრო მკაფიოდ იძენს დასრულებული მრავალფუნქციური საცხოვრებელი სივრცის სახეს.